უქროს თევზებს დაიჭერს, აი გამოჩნდა ჩვენი ნინოს გამოჩნდა დავასრულება, რომ ჯონ დომუზაშვილი ნაკრების მთავარი მწვრთნელი უკან სეკუნდანტად ეჯდება, დავასრულებდა. თუ ესეთ ოქროს თევზებს დაიჭერსო ბატონი რეზო, როგორც საჭიდაოს მუსიკაო, მაშინო იაროსო, მაშინ იაროსო სათევზაოთო, ესე ხუმრობა გაუგზავნებია და მეორე ხარეც იყო დიახ. ასე რომ აი ჩვენი ნინო ოძელაშვილი მხარდაჭერა მასპინძელს დიდი ექნება, რა თქმა უნდა, ტრიბუნიდანაც, ცოტა მსაჯებიდანაც, მაგრამ ნინომ ეს უნდა გადალახოს. კი ბატონო, კი ბატონო, უნდა მსაჯებსაც აჯობოს და უნდა გაგვახაროს, უნდა გაგვახაროს. აბა, აბა, მიდი ნინო. დავადევნოთ ფალყური. კარგი ჩავლება გვინდა და ნინო წითელი ჩოხით გახლავთ. ხა ფერზე ცდილობდა, მეტოქე ცდილობს უფროსორე, თუმცა ეს ხოლოც დელობა, კარგად შეაჯანჯღარა, ეხა დგომში გააგრძელებენ ჭიდაობას გოგონები. აბა ნინო, ორი უძლიერესი მეტოქე ყავს დღეს და დამარცხებული, თავისი პრინციპული მეტოქეც მათ შორის. მასპინძელი უნდა მიაყოლოს. უნდა მიაყოლოს მასპინძელიც. აბა შეუძლია ეხა გარეფეხს ჩვენი ვრათ ფლობს ამოსმულსაც. წავიდა ტრიალზე, არ შეუფასეს. ითხოვს ეხა ჯონ დომუზაშვილი ამას შეფასებას, თუმცა არბიტრი ყურს არ იბერტყავს, რომ იტყვიან. გვერდითი საჯი ითხოვს. და რუმინელს შეუწერეს 4 ხულა. ნუ წარმოიდგინეთ ეხა რა ზგვიკეთებენ. აი, სწორედ არაობიექტურობის აი კი ბატონო, დემონსტრაცია, ესეთი ნათელი დემონსტრაცია, ეხა 4 ხულას. მაინც განხილვა მაინც ნახავენ. კი ბატონო, აქ ყოველ შემთხვევაში შეფასების გარეშე რო დატოვონ, ესეც საქმეა ჩვენთვის. მე მჯერა მაინც რომ ნინო აქ თავის თავში იპოვიზალებს და სულ ესე დატოვონ ანგარიში, მაინც უნდა შემოატრიალოს ნინო მას ხელი. მართალია 4 გულა არ არის პატარა ამბავი, თუმცა აბა ნახოთ ახლა შესოლი პარტელიანს ხედავთ ახლა აქ სელივანოვის ასთას კომისიის თავმჯდომარე, კოლეგიის თავმჯდომარე საერთაშორისო ფედერაციის უყურებს. ნახოთ, აბა დიდი იმედი გვაქვს ობიექტურ გადაწყვეტილებას ექნება ახლა აქ ადგილი, აი აქ ხა ფეხი გაუსრიალდა თითქოს, ესე დავინახე, აქ აბსოლუტურად არაფერი არ იყო. ეს სხვა მომენტია. აა, ეს სხვა მომენტია. ის არ გვაჩვენეს. აა, ძალიან კარგი, აღსდგა სამართლიანობა, აღსდგა. კი ბატონო, აბა ჩავლება და ახლა რასაკვირველია. ის კი არა ადვილათაც უნდა მოუგოს ესეთ ნინომრო სალაპარაკო არ გახდეს არავინ, არავის ხა ვეჩიჩი ცდილობს ჩოგჯენში. ნინო შეტევა ნინო, ოდნავღელავს, აი ოდნავღელავს, მაინც რამე თუ რა თქმა უნდა ფინალია და იცისო, გამარჯვება ახლოს არის, თუმცა ჯერ გამარჯვებაზე კი არა, აი უშუალოდ კონკრეტული ყველა ეპიზოდი ის არის მოსაფრთხილებელია. აქ ხა აქტიურობა არ და ნინო გააკეთებს, კიდე გააკეთებს. მეც ესე მგონია რომ გააკეთებს. ხა რუმინელი ცდილობს აი თავის მასპინძლის სტატუსის გამოყენებას. ღელავს უფროსი მწვრთნელი ჯონ დომუზაშვილი, რა თქმა უნდა. ერთი კაი ჩავლება უნდა, კაი გადავლება და აბსოლუტურად წავა, კაი გარეფეხს აკეთებს ნინო, კარგად ხმარობს. შუა ფეხსაც, ასე რომ ფინალი მაინც დაძაბულია. ძალიან, ძალიან მეტაღელვა დიდია, ყველა წრილმანც უნდა ძალიან დიდი. აი, არ უნდა მისცეს ესეთი აქტიურობის საშუალება და უნდა გადავიდეს თვითონ, ეხა თითქოს ჩანს რომ აქტიურია რუმინელი და არ მინდა რომ აი ეს ეხლა ესე თუ გააგრძელა მიცემენ შენიშნოს. შენიშნოს მიცემენ, კი ბატონო, და ზოლეთ ამის მეშინია. მიდი ნინო, კარგი ჩავლება, არ უნდა მიცე ეხლა აი ამ ცრუ აქტიურობის შანსი რუმინელს. აბა, მაჯა კარგად.
რუმინელმა უნდა გადავალოს. რუმინელზე ყველაფრით ძლიერია ნინო, თუ შეცდომა არ დაუშვა. გამოსთილებითაც აბსოლუტურად ყველაფრის, აბა, აბა, შეცდომა არ დაუშვა. ეს ჩვენი აქტიურობა იყო ყოველ შემთხვევაში ზონა ახლა რუმინელმა დატოვა და რა ჩვენმა ნინომ ნინო იწებდა. კი ბატონო. არაძლებს ახლა მომზადებულია სპეციალურად ნინოსთვის, იციან ნინოს ძლიერი მხარეები და არაძლებს ახლა აი გარეფეზე წასვლის საშუალებას ახლა რუმინელის ამბისტი აბანინო. ნინო იგებს და ნინო უტევს კიდე. კი ბატონო, კი ბატონო და ასეც უნდა გააგრძელოს, ასეც უნდა გააგრძელოს, კარგია, აი ესე უნდა გადავიდეს, კარგია, აი ძალიან ეს ქულა წესით არის, ეს ქულა ჩაიწერა კიდევაც. აბა, აბა, აბა მტკივნეულზე კარგად წავიდა, ეხა დაარწმევინებს ხელს, ძალიან ახლოს ვარ, არ უნდა გაუშვას, ძალიან ცუდა თუ ჭირავს, ძალიან ცუდა ეს. ესე არ უნდა გაეშვა ესე? არ უნდა გაეშვა, თუმცა ბოლო წუთთან ახლოს ავარ, წუთი და 3:33. კი, ქულა ჩაუჭერეს. რა უნდა ეს ქულა იყო? აუცილებლად, აუცილებლად. 100%-იანი ქულა იყო. კი ბატონო, გვერდი და საჯდომი შეახო, ასე რომ იყო ქულა, რა თქმა უნდა, არ გამორჩენიათ ეს საჯებს. კიდე უნდა არ უნდა ჩადგეს დაცვაში, ოღონდ შედარებით ფრთხილად უნდა იყოს, აქ არ შეიძლება არაფრის გაშვება. ამას მისცემენ ქულას? მისცემენ? ბოლო 51-ი. 2:1 გვანერვიულებს, გვანერვიულებს ნინო, თუმცა რა თქმა უნდა მსოფლიო ჩემპიონატის ოქროს მედალი დევს სასწორზე. შენი ჩავლება ნინო. ზედმეტი მოძრაობა აქ აღარ არის საჭირო. საჭირო. შენი ჩავლება. კი ბატონო. კიდაც გააფრთხილონ, ერთი გაფრთხილება არაფერი არ არის. მაინც ჩვენ ვიგებთ რამე თუ გაფრთხილების ქულა ვერ აბათილებს აღებულ ქულას. აი რა კარგად იბჯვის და შემოჭვაჟე და საერთოდ სუფთა გამარჯვებით 4 ქულა დაეწერება, ხო, შემოჭვაზე და გასწევა ექვსი. შემოჭვა ითვლება. კი ბატონო, დროც მიდის და შეიძლება ისტორიული მომენტის პირველი ქალი ქართველი ხდება საჭიდაო სახეობებში. საჭიდაო სახეობებში ნინო ოძელაშვილი 5:3, 5:3, 4:3, 2:1 და გახდა მსოფლიო ჩემპიონი. გილოცავთ მაინც მულოდელებმა ყველა. აი ძალიან გამიხარდა, აი ძალიან გამიხარდა, აი მეტი რო არ შეიძლება. ეხლა ვერც გამოვხატა იმ ემოციას. ყოჩაღ ნინო, შენ გენაცვალე ნინო, შენ გენაცვალე. ყოჩაღ, ყოჩაღ. იმსახურებდა, კიდე ვიზახი, მზად იყო მენტალურად, ცოტა მანამდე შეიძლებოდა ამის გაკეთება. და სერიოზულად გამოიყენება, ნუ თუ არ იცეკოს. არ ვიცი, უნდა იცეკოს, უნდა იცეკოს, გახარებულია ეხლა ძალიან. უნდა იცეკოს. აუცილებლად უნდა იცეკოს, შეიძლება ცეკვაზეც ფიქრობს კიდევაც უკვე. აი იწება, იწება, სწორედ ცეკვას აპირებ და ეხლა პიჯვარი გადაისახა, ძალიან კარგი. ყოჩაღ ნინო, ყოჩაღ, ყოჩაღ, საფირმო ცეკვა. დიახ, როგორც კიდევ ერთხელ გილოცავ. ბრავო, ბრავო, ყოჩაღ, შენ გენაცვალე. აი გოგო ხარ ძალიან. ყოჩაღ, ყოჩაღ. მაყურებელი წაყვა. ბრავო. გილოცავთ, პაციენტები და მაყურებლებო. ხოჭა, შესანიშნავად შეასრულა ეს. აბსოლუტურად, აბსოლუტურად. ცეკვაც და აკრობატული ილეთებით. კი, კი ბატონო. ძალიან მოეწონა ყველას, აი უყურეთ მომღიმარე სახეებს, უცხოელებისაც. უცხოელება გვიხრეს კიდევაც, რომ კარგია, უხდება ეს ამბავიო. ზოგიებნეო და არიცეკო, მაგრამ არა, არა. არა, ეხლა უკვე ეს უკვე საცეკვაოდ გვა. რამის მე ავდგედა ვიცეკო ბატონო გაბრიელი, ახლა ნინომ რო იცეკოს, აი აქ ინაღამ რო დაგჭაგდეს, ეს ის მომენტია. კი